Mercedes'in 99-ი თავთ მარჯვენა შეაჩერო თუ საფრთხო ადგილას. გამარჯობა, მოგესალმებით. საბატონო პოლიციის სახელით ინსპექტორი გიგა ბატკუაშვილი თქვენი საბუთებით შეიძლება. როგორც იცით, დღეიდან შემოვიდა ძალაში ასკულიანი სისტემა. ჩვენ მინდა გადმოგცეთ ეს ბუკლეტი, რომელიც არის საინფორმაციო ხასიათის, კი ბატონო. მხოლოდ და მხოლოდ საინფორმაციო ხასიათის. ვთხოვთ გაეცანით და გისურვებთ უსაფრთხო მგზავრობას და არ დაარღვევთ მოძრაობის ესე. დაგუძანდებით. ხოლოდ უსაფრთხო ადგილას შეაჩერეთ მარჯვენა. მოგესალმებით, საბატონო პოლიციის სახელით ინსპექტორი გიგა ბატკუაშვილი თქვენი საბუთებით წარმოვიდგინეთ შეიძლება. ძალა შემოვიდა ასკულიანი სისტემა, რომელიც იმოქმედებს წლის ბოლომდე. 1 იანვრიდან შესაბამისად ასკულო დაგერიცხებათ კვლავ წლის ბოლომდე, ოღონდ ეს იქნება უკვე 1 იანვრამდე. ჩვენი გაჩერების მიზანი უბრალოდ არის ეს საინფორმაციო ბუკლეტის გადმოცემა, რომელშიც თქვენ გაეცნობით ქულათა სისტემას და უკონტაქტო პატრულირების შესახებ. მე მინდა გადმოგცეთ ეს ბროშურა ინფორმაციისთვის, რომელსაც გაეცნობით, აქ არის ყველაფერი ქულებზე, რომელ დარღვევაზე რამდენი ქულა ჩამოგაკლებათ და უკონტაქტო პატრულირებაზე. მინდა ჯერ ეს გადმოგცეთ საინფორმაციო ბუკლეტი, რომლის მეშვეობითაც თქვენ გაეცნობით ქულათა სისტემას და უკონტაქტო პატრულირებას, რომელიც დღეიდან შემოვიდა ძალაში, იმოქმედებს 1 იანვრამდე. 1 იანვრიდან კვლავ დაგერიცხებათ 100 ქულა და ასე იქნება ყოველ წელს. 100 ქულას მოაკლება 5 ქულა, ხოლო დაჯერებებით 40 ლარის ოდენობით. დამელოთ ავტომანქანაში და მოგართვათ. როგორც აგიხსენით, 40 ლარის ოდენობით დაჯარიმდით უსაფრთხოების ღვედის გამოუყენებლობისათვის და ასევე თქვენს მართვის მოწყობას დააკლდა 5 ქულა, ანუ თქვენ დაგჭირდათ 95 ქულა. გზავს არ ეკეთა უსაფრთხოების ღვედი, რის გამოც შეგაჩერეთ, მოგეხსენებათ, რომ დღეს თქვენს მართვის მოწმობას დაერიცხა 100 ქულა. აქედან გამომდინარე, თქვენი დარღვევა ითვალისწინებს 40 ლარის ოდენობით ჯარიმას, ფულად ჯარიმას და ასევე თქვენს მართვის მოწმობას დააკლება 5 ქულა. ვინაიდან დღეს არის პირველი დღე და ეს არის ინოვაცია, ამიტომ ჩვენ გამოვიჩენთ კეთილნებას და ამიტომ შემოვიფერგლებით მხოლოდ და მხოლოდ სიტყვიერი გაფრთხილებით და სამომავლოდ გაითვალისწინეთ თქვენი გულისთვის, თქვენი უსაფრთხოებისათვის, რომ გზავსაც და ასევე თქვენს იხმაროთ ღვედი, როდესაც სატრანსპორტო საშუალებას მართავთ. ინებეთ საბუთები, კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა თქვენს ასევე. ვინაიდან დღეს არის პირველი დღე ამ პროგრამის ამოქმედების, ამიტომ გამოვიჩენთ კეთილ ნებას, შემოიფარგლებით უბრალოდ სიტყვერი გაფრთხილებით, გისურვებთ უსაფრთხო მგზავრობას და მეტი ყურადღებით და სამომავლოდ გაითვალისწინეთ, რომ უსაფრთხოების ღვედი ქვემოთ ყოველთვის შეკრულდეს და თქვენს გზავსაც. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა.